ეს ფულად ფოტომასალების საქართველოსა და სხვა ქვეყნების არქივებში დაცულ უნიკალურ დოკუმენტებს აერთიანებს. საზღვარგარეთის ისტორიის სამსახველი ნიმუშები დღეს იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივის შენობის წინ გამოიფინა. ექსპოზიცია არქივების საერთაშორისო დღეს მიეძღვნა და სპეციალურად ამ თარიღისთვის 2015 წლის კალენდრებიც გამოიცა. ასე რომ საიუბილეო თარიღისადმი მიძღვნილ საღამოზე მისულ დამთვალიერებელს საინტერესო მასალებთან ერთად ეროვნული არქივის მიერ მომზადებული საჩუქრებით დახვდათ. მე მუშაობდი ამ არქივში და უნიკალური მასალებია, მაგრამ ფართო მასებისათვის უცნობია. აი, თუნდაც ეს რუკები ახლა დაგვა საჩუქრეს, წერილები, აქ არის პირველი რესპუბლიკის მთავრობის მათი ხელმოწერით წერილები. საინტერესო მასალები აქვს ძალიან, მე განსაკუთრებით მომწონს ეს ვახუშტი ბაგრატიონის რუკა და საერთოდ მიმოწერა. ძალიან ძვირფასია და დიდარი ჩვენი არქივი. ძირითადად გამოვყვეთ ეს მე-18 საუკუნეების დოკუმენტაცია, სადაც არის საუბარი ზოგადად ამფასად მიმოწერებია, ასე იგი ქართულ და ასე იგი ევროპულ ქვეყნებს შორის. საკმაოდ საინტერესოა. Da, da, ფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება თუ გაგრძელდება ეს ტიპის გამოფენები. ამათო არქივს შეხება, ამით სხვა ტიპზე ბევრ საინტერესო რამეს. გამოფენის პარალელურად მოეწყო საინფორმაციო კუთხეც, სადაც მთელი დღის განმავლობაში ეროვნული არქივის თანამშრომლები ღონისძიებაზე მისულ სტუმრების დასმულ შეკითხვებს პასუხობდნენ. საქართველო ამ თარიღს წელს უკვე მეათე დაღნიშნავს. აღსანიშნავია ისიც, რომ ღონისძიებების მასშტაბები წლიდან წლამდე იზრდება. წელს ეროვნულმა არქივმა გადაწყვიტა, რომ უფრო აქტიურად გამოხმაურებოდა ამ დღესასწაულს. ამიტომ ჩვენ გადაწყვიტეთ, რომ ღია სივრცეში ჩვენი არქივის შენობის წინ მოგვეწყო გამოფენა, რომლის დათვალიერება ჩვენ მოქალაქეებს თავისუფლად შეეძლებოდათ. ამ დღეს ჩვენ წარმოვადგენთ დოკუმენტები, რომელიც მოწოდებული არის ჩვენი უცხოელი კოლეგების მიერ და ეხება საქართველოს ისტორიას, თუმცა დოკუმენტები, როგორც მოგახსენეთ, უცხოეთში ინახება და აგრეთვე ჩვენ არქივში დაცული დოკუმენტები, რომელიც სხვა ქვეყნებს ეხება. არქივების საერთაშორისო დღე 2004 წელს გამართულ არქივების საერთაშორისო საბჭოს კონგრესზე გამოცხადდა. მას შემდეგ ეს თარიღი სხვადასხვა ქვეყანაში განსხვავებული ღონისძიებებით აღინიშნება. რაც შეეხება არქივების საერთაშორისო საბჭოს, გაეროს მიერ 1948 წლის 9 ივნისს დაარსდა.